სურ სასურველი მუსიკის მოსმენა საუკეთესო ხარისხში. მაშინ Stingray Music App-ი შენთვისაა, თანაც უფასოდ. გაიაქტიურე ბილაინის პაკეტები, რომლებსაც საჩუქრად მოყვება Stingray Music-ის პრემიუმ შეთავაზება და მოусმინე 1000-ზე მეტი ჟანრის მუსიკას 2000-ზე მეტ მუსიკალურ არხზე. შეარჩიე მუსიკა შენი განწყობის მიხედვით. გამოიწერე უახლესი და პოპულარული ჰიტების არხები. მიიღე შენს გემოვნებაზე მორგებული რეკომენდაციები და აღმოაჩინე რჩეული მუსიკოსების მიერ შედგენილი პლეილისტები. გადმოწერე Stingray Music App-ი და მიიღე საუკეთესო მუსიკალური გამოცდილება ბილაინთან ერთად.